გამარჯობათ ბავშვებო. მე დღეს მოგიყვებით თქვენ კატის შესახებ. მე მყავს ორი კატა, ნაცრისფერი და შავი. მათ ერთმანეთი ძალიან უყვართ და ისინი ერთმანეთად ვერ ძლებენ. ჩემი კატები ძალიან თბილები და გულთბილები არიან. ხშირად ვეფერები და ისინიც მესიყვარულებიან. კატა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული შინაური ცხოველია. ის არა მხოლოდ საყვარელი და ფუფუნაა, არამედ ძალიან ჭკვიანიცაა. აი რამდენიმე საინტერესო ფაქტი კატების შესახებ. კატები ოჯახის წევრები არიან და მათ აქვთ უნარი დამოუკიდებლად იცხოვრონ. საშუალოდ კატა ცხოვრობს 12-20 წელი. თუმცა ზოგიერთი ჯიში, მაგალითად სიამის კატები, უფრო დიდხანს ცოცხლობენ. მათ აქვთ 30-მდე კუნთი ყურებში, რაც საშუალებას აძლევს დამოუკიდებლად ატრიალონ თავიანთი ყურები და უკეთ გაიგონ ხმები. ახლა რას ჭამენ კატები? კატები ხორცის მჭამელები არიან და მათთვის აუცილებელია ცილის მაღალი შემცველობა. ისინი ვერ ამუშავებენ მცენარეულ საკვებს, ისე როგორც ძაღლები. ამიტომ მათი ძირითადი საკვები უნდა იყოს ხორცი, თევზი და სპეციალური კატების საკვები. კატებს უყვართ ბალახი, რადგან ის ეხმარება საჭმლის მონელებაში. კატებს შეუძლიათ 180 გრადუსით შეაბრუნონ თავი და აქვთ საოცრად მოქნილი სხეული. ისინი ხშირად გრუხუნებენ, რაც მათი კომფორტისა და კმაყოფილების ნიშანია. კატები კომუნიკაციისთვის იყენებენ ჭყავლებას. ყველაზე მეტი კატა ამერიკის შეერთებულ შტატებში და იაპონიაშია გავრცელებული. როგორ ვიზრუნოთ კატაზე? კატას სჭირდება სუფთა წყალი და კვების დაბალანსებული რაციონი. მათ უყვართ სითბო. იდეალურია, რომ ჰქონდეთ რბილი, თბილი ადგილი დასაძინებლად. კატის ბეწვი რეგულარულად უნდა დაივარცხნოს, განსაკუთრებით გრძელი ბეწვის მქონე ჯიშებისთვის. აუცილებელია ჰიგიენის დაცვა. კატის ქვიშა უნდა შეიცვალოს მალე-მალე. ეს იყო მცირე ინფორმაცია კატის შესახებ. ნახვამდის!.